26 ოქტომბერს ჩატარებულ არჩევნებზე და მის შედეგებზე ბევრ საერთაშორისო გამოხმაურებას ვისმენთ და ვკითხულობთ. მე თუ მკითხავთ, მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ჩრდილოელი მეზობლის, ოკუპანტის სახელმწიფოს, რუსეთის პროპაგანდისტების შეფასებებიც მოვისმინოთ და ვიცნობდეთ. მათ მაგალითად რუსი პროპაგანდისტი ალექსანდრ დუგინი ტელეგრამში საქართველოს საპარლამენტო არჩევნებს ეხმაურება და აცხადებს, რომ გამარჯვების შემდეგ ქართულ ოცნებას სჭირდება სტრატეგია. მან საქართველო ბრიქსში უნდა შეიყვანოს, სადაც იქნება ახალი ვალუტა და კუპიურა. საქართველოში ხელისუფლებაში კვლავ სუვერენისტები მოდიან, ისინი არც პრორუსები არიან, არც დასავლეთისკენ მიდიან. სწორედ ესა ნაციონალიზმის სწორი გაგება, შეინარჩუნოს სამშობლო, დამოუკიდებლობა და არავის მოუხარო, ქედი, წერს დუგინი. ქართულ ოცნებას უნდა ჰქონდეს სტრატეგია, ჯერჯერობით ისინი ლავირებენ საკმაოდ წარმატებულად, მაგრამ ეს რესურსი უსასრულო არა. შეიძლება ვცადოთ და საქართველო კვლავ დიდებული გავხადოთ, მაგრამ ამჯერად ტრადიციულ საფუძველზე და შევიდეთ ბრიქსში, სადაც მალე იქნება ახალი ვალუტა კაფიო და მიმზიდველი კუპიურით. მანამდე კი უნდა მოხდეს გამარჯვების საბოლოო დადასტურება და არა პოპულარულ სახელმწიფოს საქართველოს პრეზიდენტთან გამომშვიდობება. დროა ის სახლში, პარიზში დაბრუნდეს, წერს დუგინი სოციალურ ქსელში. არჩევნების შედეგებს ასევე გამოეხმაურა დსთ-ს გენერალური მდივანი სერგეი ლებედევის განცხადებით. არჩევნების შედეგები საქართველოში მიუთითებს იმაზე, რომ ამ მომრჩევლებს ესმით მეზობლებთან, მათ შორის რუსეთთან, დამოუკიდებელი კურსისა და თანამშრომლობის შენარჩუნების მნიშვნელობა. მისივე თქმით, ვინც სხვა რამეს ამტკიცებს ან შეგნებულად ამახინჯებს რეალურ სურათს, შორს არის რეალობისგან. კვანყოფლების გარეშე ვერ ვიტყვი, რომ ქართული ოცნების ყველა განცხადება იმის თაობაზე, რომ ისინი მზად არიან აღადგინონ კეთილ მეზობლური ურთიერთობები რუსეთთან და დსთ-ს სხვა ქვეყნებთან, და რომ ახლა ეწინააღმდეგებიან რუსეთისა და ბელორუსის წინააღმდეგ დაწესებულ სანქციებს, არ შეიძლება არ ახარებდეთ, რადგან ეს თავად ქართველი ხალხის ინტერესებს აკმაყოფილებს, აღნიშნა დსთ-ს გენერალურმა მდივანმა. კარგი, შევეშოთ მტრებს და სხვა ამბებს მივხედოთ. არჩევნები დემოკრატიული მართველობის ქვაკუთხედია, მაგრამ ზოგი ქვეყნისათვის არჩევნები უზარმაზარ ხარჯებთან არის დაკავშირებული. ამჯერად გაგაცნობთ იმ ქვეყნების სიას, რომლებმაც არჩევნებზე ყველაზე მეტი ფინანსური რესურსი დახარჯეს. რეიტინგს ამერიკის შეერთებული შტატებით ვიწყებთ, რომლის 2020 წლის არჩევნები ისტორიაში ყველაზე ძვირად ღირებული იყო და ხარჯების საერთო მოცულობამ თითქმის 14 მილიარდი დოლარი შეადგინა. ეს თანხა ბევრ სახელმწიფოს შეიძლება წარმოუდგენლად მოეჩვენოს, რადგან ის ქვეყნების დიდი ნაწილის ეკონომიკის ტოლფასია, თუმცა ამერიკის საარჩევნო სისტემაში კერძო ფინანსური ჯარტულობა მნიშვნელოვან როლს თამაშობს, ამიტომ თანხის მნიშვნელოვანი ნაწილი კერძო სექტორიდან იყო წამოსული. 2020 წელს ამერიკელებს არჩევნის გაკეთება მაშინდან პრეზიდენტ დონალდ ტრამპსა და ჯო ბაიდენ შორის მოუწიათ და შეიძლება ითქვას, რომ ეს არჩევნები ქვეყნის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე დაძაბული და სკანდალური იყო, რომლის კულმინაციად 6 იანვრის მოვლენები და კაპიტოლიუმის შენობაში შეჭრის ფაქტი შეიძლება ჩაითვალოს. რეიტინგში მეორე ადგილს პლანეტის ყველაზე მრავალრიცხოვანი დემოკრატიული სახელმწიფო ინდოეთი იკავებს, სადაც 2019 წელს ჩატარებულ არჩევნებში 7 მილიარდ 200 მილიონი დოლარი დაიხარჯა. 2019 წელს ხმის მიცემის პროცესი 6 კვირის განმავლობაში მიმდინარეობდა, რადგან არჩევნებში 900 მილიონი ამომრჩეველი იყო რეგისტრირებული, რაც რეკორდული მაჩვენებელია. ასევე რეკორდული იყო საარჩევნო უბნების, ბიულეტენების, დამკვირვებლებისა და კომისიის წევრების რაოდენობა. როგორც ცნობილია, ხარჯების უდიდესი ნაწილი ადმინისტრაციულ პროცედურებზე და მარკეტინგზე მოდის, რადგან თითქმის მილიარდ ამომრჩეველთან კომუნიკაციის დამყარება ტელევიზიის თუ სოციალური მედიის მეშვეობით იაფი ნამდვილად არ არის. ინდოეთის ისტორიულ არჩევნებში გამარჯვების მოპოვება პრემიერ-მინისტრ ნარენდრა მოდის პარტიამ შეძლო, რომელმაც 2019 წელს ყველაზე მეტი ხარჯი გასწია. ბრაზილიის 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნები კი ასევე გამორჩეული იყო კოლოსალური ხარჯებითა და გამოწვევებით. ბრაზილიის საპრეზიდენტო არჩევნებში 2018 წელს დაახლოებით 2 მილიარდ 800 მილიონი დოლარი დაიხარჯა, რაც ქვეყნის ისტორიაში დაფიქსირებული რეკორდული მაჩვენებელი იყო, და ამ არჩევნებში გამარჯვება ლიბერალური პარტიის კანდიდატმა ჟაერ ბოლსონარომ მოიპოვა, რომელმაც ხმების 55% მიიღო. ასევე რეიტინგში მეოთხე ადგილს უკვე იაპონია იკავებს, სადაც 2014 წელს ჩატარებულ საპარლამენტო არჩევნებში 1.6 მილიარდ დოლარი დაიხარჯა, და არჩევნებში გამარჯვება პრემიერ-მინისტრს შინძო აბეს ლიბერალურ დემოკრატიულმა პარტიამ შეძლო, რომელმაც პარლამენტში 61%-იანი უმრავლესობა მოიპოვა და
როგორც იაპონიის ჩვევია 2014 წლის არჩევნებისთვის გამოიყენეს თანამედროვე ტექნოლოგიები, რაც პროცედურის ეფექტურად წარმართვას უზრუნველყოფდა, თუმცა ამან ხარჯების ზრდაც გამოიწვია და მიუხედავად საკმაოდ დაძაბული ვითარებისა, საერთაშორისო დამკვირვებლებმა იაპონიაში ჩატარებული არჩევნები სამართლიანად და გამართულად შეაფასეს. რაც ეხება უკვე 2016 წელს დიდ ბრიტანეთში ჩატარებულმა ბრექსიტის რეფერენდუმმა, ქვეყნის ისტორიაში ყველაზე დიდი თანხები მოითხოვა და რეფერენდუმის საერთო ხარჯმა $1,100,000,000 მიაღწია. მიუხედავად იმისა, რომ ეს ხელისუფლების არჩევნები არ იყო, იგი არანაკლებ მნიშვნელოვან საკითხს უკავშირდებოდა ქვეყნის ევროკავშირიდან გასვლას, რომელთან დაკავშირებითაც ბრიტანეთის მოსახლეობამ მხარი სწორედ გასვლის ინიციატივას დაუჭირა და ხმის მიცემის პროცესში გამოყენებული იყო თანამედროვე ტექნოლოგიები და ასევე ხმის დათვლის სისტემები. საერთო ჯამში კი 2016 წლის რეფერენდუმში ამომრჩევლების 52%-მა ბრექსიტს დაუჭირა მხარი. მონტენეგროს მიზანი 2028 წლისთვის გაწევრიანდეს ევროკავშირში მიღწევადია. ამის შესახებ ევროკომისიის პრეზიდენტმა ურსულა ფონ დერ ლაიენმა განაცხადა, რომლის ოფიციალური ვიზიტით მონტენეგროში იმყოფება. ეს ძალიან ამბიციური და მიღწევადი მიზანი აღნიშნა მან პოდგორიცაში ყოფნისას. მისივე თქმით, ამისათვის აუცილებელი 2028 წლამდე ყველა საჭირო ნაბიჯის გადადგმა, რათა ევროკომისიამ თქვას, რომ თქვენ მიაღწიეთ მიზანს და რეკომენდაციას უწევთ თქვენს მიღებას. ამასთან, როგორც ურსულა ფონ დერ ლაიენმა განაცხადა, მონტენეგრომ რეფორმების თვალსაზრისით დიდი შრომა გასწია. საერთო ჯამში ქვეყანა ევროკავშირიდან 380 მილიონ ევროზე მეტი ოდენობის თანხას მიიღებს, მათ შორის 27 მილიონი ევროს წლის ბოლომდე. სად არის ყველაზე მაღალი და ყველაზე დაბალი უმუშევრობის მაჩვენებლები მსოფლიოში? ვფიქრობ, საინტერესო სტატისტიკა არის და საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ გამოქვეყნებულ მონაცემებზე დაყრდნობით, თუ დღეს მიმსჯელებთ, რომლის მიხედვითაც რიგ ქვეყნებში სასიკეთო ტენდენციები არის, ზოგიერთში კი პირქით. კაითად, დასაქმებასთან დაკავშირებით რეიტინგს World Economic Outlook-ი აქვეყნებს და წარმოგიდგენთ იმ 10 ქვეყანას, სადაც უმუშევრობის ყველაზე დაბალი და მაღალი მაჩვენებლებია 2024 წლის მონაცემებით. უმუშევრობის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ქვეყნების მიხედვით ჯამში ასე გამოიყურება. პირველ ადგილზე სუდანია 49.9%-იანი უმუშევრობით. World Economic Outlook-ის მონაცემებით კი სუდანს მსოფლიოში ყველაზე მაღალი უმუშევრობის მაჩვენებელი აქვს და აპრილში სამუშაო ძალის თითქმის ნახევარი უმუშევარი იყო. მაჩვენებელი ასევე 2019 წლის შემდეგ იზრდება, მაშინ როდესაც სუდანის სამოქალაქო ომის შედეგად უმუშევრობამ 22.1% შეადგინა და კონფლიქტმა შეცვალა ეკონომიკამ, შესაბამისად ქვეყნის შრომის ბაზარიც. აი, მეორე პოზიციას უკვე სამხრეთ აფრიკა იკავებს 33.5%-იანი შედეგით და სამხრეთ აფრიკაში სამუშაო ძალის მე-13-ზე მეტი არის დაუსაქმებელი. პროგნოზის მიხედვით კი, თუ ტენდენცია ასე გაგრძელდება, 2029 წლისთვის ეს მაჩვენებელი 35%-ამდე გაიზრდება და მიზეზებს შორის არის დაბალი ეკონომიკური ზრდა, ასევე ინვესტიციების ნაკლებობა, განათლების სუსტი სისტემა და სხვა. მესამე პოზიციას უკვე იკავებს კოლუმბია 29.9%-იანი მაჩვენებლით. კოლუმბიაში უმუშევრობის მაჩვენებელი შედარებით მაღალი არის, თუმცა ბოლო წლებში დაღმა ვალ ტრენდს მაინც ინარჩუნებს. საინფორმაციო ვებგვერდის Column1-ის ცნობით, არსებული პრობლემები ქვეყანაში არაფორმალური სამუშაოს მაღალი პროპორციის გამო არსებობს. მაგალითად, ხელოვნების გართობის, მანქანებით ვაჭრობისა და კვების სერვისების სექტორები არაფორმალურად ასაქმებენ ადამიანებს. რეიტინგში მეოთხე ადგილზე უკრაინა არის 14.5%-იანი მაჩვენებლით. რთული მისახვედრი არ არის, თუ რატომ არის უკრაინაში უმუშევრობის ასეთი მაღალი დონე. რეიტინგში 14.5%-ით მონაცემი მნიშვნელოვნად აღემატება პანდემიამდელ დაფიქსირებულ 8.5%-ს და რასაკვირველია, რუსეთის შეჭრამ ქვეყანაში ძლიერ საკმაოდ შეაფერხა ქვეყნის ეკონომიკა და ცხადია შრომის ბაზარიც. ხუთეულს კი ჯამში კრავს და ხურავს ესპანეთი, სადაც უმუშევრობის მაჩვენებელი 11.6%-ია. აპრილში ესპანეთში უმუშევრობის დონე 11.6% შედგინდა. ეს შედარებით გაუმჯობესებული მაჩვენებელი არის პანდემიამდელ დაფიქსირებულ შედეგებთან. მაგალითად, შედარება რომ გავაკეთოთ, 2019 წელს სამუშაო ძალის 14.1% იყო მუშევარი და ესპანური გაზეთის El País-ის თანახმად მაღალი მაჩვენებლის მიზეზი კომპლექსური არის და მოიცავს დაბალი პროდუქტიულობის მცირე ბიზნესის სიმრავლეს.
Rating სამუშაობის ყველაზე დაბალი მაჩვენებლის მქონე ქვეყნებით ვაგრძელებთ. Პირველ პოზიციაზეა ტაილანდი, სადაც სამუშაობის მაჩვენებელი 1.1%-ია. საერთაშორისო სავალუტო ფონდის ანალიზით 1.1%-ით ტაილანდს აქვს სამუშაობის ყველაზე დაბალი ოფიციალური მაჩვენებელი. ქვეყანაში მუშახელი ძალიან იაფია, ამიტომ ტაილანდში დამსაქმებლები დიდი ოდენობით მუშახელს ასაქმებენ. მეორე პოზიციას სინგაპური იკავებს 1.9%-ით. ქალაქ სახელმწიფოს მჭიდროში რომის ბაზარი და შორობის უკიდურესად დაბალი მაჩვენებელი შეიძლება სხვადასხვა ფაქტორს მივაწეროთ. ეს მოიცავს მცირე და ხანდაზმულ მოსახლეობას, დივერსიფიცირებულ ეკონომიკას, უამრავ სახელმწიფო ინვესტიციას, განათლებასა და ტრენინგებში და სხვა. მესამე პოზიციაზე შვეიცარია 2.3%-ით. შვეიცარიას აქვს ერთ-ერთი ყველაზე დაბალი უმუშევრობის დონე ევროპაში. მაჩვენებელი დაბალია მრავალი მიზეზის გამო, მათ შორის ნახევარგანაკვეთში არსებული სამუშაოების დიდი წილი და მზარდი დასაქმების ბაზარია. მეოთხე იაპონია 2.5%-ით. გლობალურ ტენდენციის ასახვით იაპონიაში უმუშევრობის დონე მეტნაკლებად დაუბრუნდა პანდემიამდე არსებულ მაჩვენებელს, თუმცა ქვეყანა ამჟამად განიცდის მუშახელის დეფიციტს. ვაკანსიების შესავსებად საკმარის ხალხი უბრალოდ არ არის და მოსალოდნელია, რომ სიტუაცია საგრძნობლად გაუარესდება უახლოეს წლებში. ამასთან BBC-ს ცნობით, ფირმები სარგებლობენ ხელოვნური ინტელექტისა და მოწინავე რობოტიკით, რათა შეავსონ დანაკლისი. ყველაზე დაბალი უმუშევრობის დონით ხუთეულს მექსიკა ხურავს 2.8%-ით. მექსიკა დიდი ხანია ამაყობს უმუშევრობის ძალიან დაბალი მაჩვენებლით და ის კიდევ იკლებს. აპრილში დაფიქსირებული 2.8%-ი არის ყველაზე დაბალი მაჩვენებელი 2001 წლის შემდეგ. ეკონომისტი ლუის მონროი გომეს ფრანკო ქვეყნის დაბალ განაკვეთს მექსიკის შრომის ბაზარზე არსებულ სამ მახასიათებელს უკავშირებს: იაფი მუშახელი, დიდი არაფორმალური სამუშაო ბაზის არარსებობა და უმუშევრობის შეღავათების ნაკლებობა. მოდი აქვე ევროპის ქვეყნების ეკონომიკურ პროგნოზებსაც გადავხედოთ, რომელსაც OECD აქვეყნებს. ეკონომიკური თანამშრომლობისა და განვითარების ორგანიზაციის პროგნოზის მიხედვით, მსოფლიო ეკონომიკა შედარებით ნათელი მომავლისკენ იხრება და პარიზში დაფუძნებულ ორგანიზაციაში ამბობენ, რომ გლობალური აქტივობა 2024 წლის პირველ ნახევარში სტაბილური იყო და ძირითადი ინფლაცია G20-ის უმეტეს ქვეყნებში შეინიშნება, რაც შინამეურნეობების ხარჯების გაზრდას უწყობს ხელს. და მიუხედავად იმისა, რომ შრომის ბაზარში პრობლემები შეინიშნება, ზოგიერთ ქვეყანაში ნომინალური ხელფასები პანდემიამდე არსებულ დონეს მაინც უბრუნდება და ამასთან უკეთესობისკენ იზრდება ტენდენციები ვაჭრობაშიც. ევროპის ქვეყნებში კი შემდეგი ტენდენციები იკვეთება. მაგალითად, გერმანია 1%-იანი ზრდით არის წარმოდგენილი. OECD-ის მიხედვით 2025 წელს გერმანიის ეკონომიკა მხოლოდ 1%-ით გაიზრდება და კვლევითი ინსტიტუტი გერმანიას სუსტი ინდუსტრიული აქტივობით გამოარჩევს და ახლო აღმოსავლეთში არასტაბილური სიტუაციის გამო მიწოდების ჯაჭვის პოტენციური შეფერხება კვლავ მნიშვნელოვან რისკებს ქმნის და დადებითი მხარე ამ შემთხვევაში ის არის, რომ ნომინალური ხელფასების ზრდა შენარჩუნდა და ეს ინფლაციის შემსუბუქებასთან ერთად გაზრდის ასევე შინამეურნეობების შემოსავლებსაც. შემდეგ მოდის უკვე იტალია 1.1%-იანი ზრდით. მოსალოდნელი არის, რომ იტალია მომავალ წელს მცირედით აჯობებს გერმანიას და სტაბილურად მზარდი ხელფასები, ასევე ინვესტიციები, რომლებიც დაკავშირებული არის COVID-19-ის აღდგენის ეროვნულ ფონდთან და ექსპორტის ზრდა კი სავარაუდოდ ქვეყნის ეკონომიკურ გამოწვევებს გარკვეულ წილად ამ შემთხვევაში უკვე გადაჭრის. საფრანგეთი 1.2%-იანი ზრდა. OECD-მ შეამცირა საფრანგეთის ზრდის პროგნოზი 2025 წლისთვის, მაგრამ მაინც ელოდება გარკვეულ დადები ტენდენციებს. მისი პროგნოზის საფუძველია ინფლაციის ვარდნა და საგარეო მოთხოვნის ზომიერი აღდგენა, რამაც უნდა გააქტიუროს სამომხმარებლო ხარჯები და ექსპორტი. იტალიის მსგავსად საფრანგეთმაც დააგროვა უზარმაზარი სახელმწიფო ვალი. მოსალოდნელია, რომ მისი ვალი მომავალ წელს ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის 115%-ზე მეც გაუტოლდება. ნიდერლანდები 1.3%-იანი ზრდა. OECD თავის შუალედურ ანგარიში ნიდერლანდებზე ინფორმაციას არ ავრცელებს, თუმცა მაისში გამოქვეყნებული პროგნოზის თანახმად ქვეყანას აქვს პერსპექტივა, რომ 2025 წლისთვის ჰოლანდიის ეკონომიკა 1.3%-ით გაიზარდოს. შვეიცარია 1.4%-იანი ზრდა, ვინაიდან ის არ არის G20 ჯგუფის წევრი. შვეიცარია არ არის წარმოდგენილი OECD-ის შუალედურ ანგარიში, თუმცა მან მაისში წინასწარმეტყველა, რომ 2025 წელს ქვეყნის ეკონომიკა 1.4%-ით გაიზარდება. ავსტრია 1.5%-იანი ზრდა. ავსტრიის ეკონომიკამ გასულ წელს ძლიერი დარტყმა განიცადა, როდესაც 0.7%-ით შემცირდა, ამიტომ მომავალი წლის პროგნოზირებული მაჩვენებელი ნამდვილად მნიშვნელოვანია ზრდის ძირითადი მასტიმულირებელი ინფლაციისა და საპროცენტო განაკვეთების შერბილება იქნება. ესპანეთი 2.2%-იანი ზრდით,
2025 წელს 2.5%-ის პროგნოზი ოდნავ გაუმჯობესებულია მაისის 2%-ის მაჩვენებელთან შედარებით. ამ ხრივ ისრჩება მდგრად ქვეყნად ევროპაში, რაც შეეხება ინფლაციას. მოსალოდნელია, რომ 2025 წელს 2.5%-ამდე დაიკლებს. კიდევ უფრო დასავლეთით და ოკეანის მიღმა რომ გადავინაცვლოთ, აქეთ ესეთი ამბებიერის ამერიკის შეერთებულ შტატებში ხუთი ნოემბრის არჩევნებამდე CNN-ის ბოლო და საყოველთაო გამოკითხვის მიხედვით პრეზიდენტობის კანდიდატმა რესპუბლიკური პარტიიდან დონალდ ტრამპმა და მისმა მეტოქემ დემოკრატების პარტიიდან კამალა ჰარისმა 56.3%-ით დააგროვეს, თავიანთ სავარაუდო ამომრჩევლებს შორის და სხვათა შორის გამოკითხვა სატელეფონო მეთოდით ჩატარდა 20-დან 30-მდე წამოწყებით. ამერიკის შეერთებულ შტატებში და ქვეყნის პრეზიდენტობის კანდიდატმა დონალდ ტრამპმა ევროკავშირის სავაჭრო ურთიერთობების კუთხით მინი ჩინეთი უწოდა. ამის თაობაზე გერმანული გამოცემა Deutsche Welle მიუძღვება. ევროკავშირი ჩვენს მანქანებს არ ყიდულობს, სოფლის მეურნეობის პროდუქტებს არ ყიდულობს, არაფერს არ ყიდულობს. ჩვენ 312 მილიარდი დოლარის დეფიციტი გვაქვს ევროკავშირთან. ევროკავშირი მინი ჩინეთია, თუმცა არც ისე მინი აცხადებს ტრამპი. ევროკავშირის სტატისტიკის სამსახურის ევროსტატის მონაცემებზე დაყრდნობით სააგენტო ფრანც პრესი აღნიშნავს, რომ გასულ წელს ევროკავშირთან ამერიკის შეერთებული შტატების სავაჭრო დეფიციტმა 157.9 მილიარდი ევრო შეადგინა, რაც 170.5 მილიარდი დოლარის ეკვივალენტია. მანამდე კი ამერიკული გამოცემა პოლიტიკო საკუთარ წყაროზე დაყრდნობით იტყობინებოდა, რომ ტრამპის გამარჯვების შემთხვევაში ევროკავშირის შეერთებულ შტატებთან შესაძლო სავაჭრო ომისთვის უნდა მოემზადოს. 2018 წელს, როდესაც ტრამპი პრეზიდენტი იყო, მან საბაჟო გადასახადები შემოიღო ევროკავშირიდან შემოტანილ ფოლადსა და ალუმინზე, ასევე დაიმუქრა ევროპული ავტომანქანების ექსპორტზე ტარიფების დაწესებით. ჩინელმა ჰაკერებმა სავარაუდოდ წვდომა მოიპოვეს შეერთებული შტატების ყოფილი პრეზიდენტის დონალდ ტრამპისა და მისი ვიცე-პრეზიდენტობის კანდიდატის ოჰაიოს შტატის სენატორის ჯეიდი ვენსის ტელეფონებს და ამის შესახებ ინფორმაციას ნიუ-იორკ ტაიმსი ავრცელებს. გამოცემის მიხედვით კი 2024 წლის დასაწყისში შეერთებული შტატების უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლებმა აღმოაჩინეს ამერიკულ სატელეკომუნიკაციო სისტემებში ჩინეთთან დაკავშირებული ჰაკერული ჯგუფის კვალი, რომელსაც დასავლელმა კიბერ უსაფრთხოების ექსპერტებმა სალთ ტიფუნი უწოდებს. ნიუ-იორკ ტაიმსის წყაროების თქმით კი მხოლოდ ცოტა ხნის წინ გამომძიებლებმა დაადგინეს, რომ ჩინელ ჰაკერებს კონკრეტული სატელეფონო ნომრები აინტერესებდათ და სტატიაში ჩვენ ასევე ვკითხულობთ, რომ მიმდინარე კვირაში ტრამპის საარჩევნო შტაბს აცნობეს, რომ ის და ვენსი იყვნენ იმ ადამიანთა შორის, რომელთა სატელეფონო ნომრებიც ჰაკერული თავდასხმების სამიზნე გახდა. და გამოცემაში წყაროები ასევე აღნიშნავენ, რომ შეერთებული შტატების გამომძიებლები უკვე ადგენენ, თუ რა მონაცემების მოპოვება შეძლეს ჰაკერებმა. ამჟამად კი გამოძიება საწყის ეტაპზე არის და ნიუ-იორკ ტაიმსის ცნობით ჰაკერებთან დაკავშირებული თავდასხმას შეიძლება ჰქონდეს შორს მიმავალი შედეგები ეროვნული უსაფრთხოებისათვის. ტრამპის კამპანიის წარმომადგენლებმა კი ასევე სტივენ ჩუნგმა უარი განაცხადა, კომენტარი გაეკეთებინა ამ თემაზე. იყო თუ არა ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი პრეზიდენტისა და მისი ახლო მოკავშირეების ტელეფონები ჰაკერული თავდასხმის სამიზნე და სამაგიეროდ მან თეთრი სახლი დაადანაშაულა, რომ მათ უცხო სახელმწიფოს ასეთ ქმედებების განხორციელების საშუალება მისცეს. ცნობისთვის გეტყვით, რომ ჯერ კიდევ აპრილში შეერთებულ შტატებში განაცხადეს, რომ მათ შენიშნეს ჩინეთის მცდელობები გავლენა მოეხდინათ შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნებზე.